ილამშიდობისა. ეს საქართველოს პირველი არქია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე. სწორედ ამ პირობით მოვდივართ თქვენს ოჯახებში ყოველდილი სტუმრად მრავალი წლის მანძილზე და როდესაც საუბრობთ ჩვენს სიცოცხლეზე, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულება, აუცილებლად ვითვალისწინებთ იმას, რომ ჯანმრთელობა გახსენებთ. Არის ერთ-ერთი და არა ერთადერთი ინსტრუმენტი სიცოცხლის გასახანგრძლივებლად და სიცოცხლის შესანარჩუნებლად. Სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, ჩვენ უბრალოდ კი არ შევარჩიოთ თემები, არამედ თემები შევარჩიოთ თქვენთან ერთად და შევიმუშავეთ აპლიკაცია, რომელსაც ჰქვია აირჩიე შენი თემა. Რაც გულისხმობს ეს ჩვენ ერთგულმა მაყურებელმა ძალიან კარგად იცის, ეს არის შესაძლებლობა, სადაც თქვენთვის სასურველი თემა ძალიან ადვილად შეიძლება მონიშნოთ. Და თუ ასეთი თემა მითითებულ ნუსხაში არ არის აღნიშნული, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ გრაფა სხვა. Მე ვსარგებლობ იმით, რომ მხოლოდ მიმდინარე კვირაში ორშაბათს დავიწყეთ ახალი სატელევიზიო სეზონი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენს აპლიკაციას აქვს ახალი ჩამონათვალი. Მიაქციეთ ყურადღება, რომ ეს ჩამონათვალი ორი ნაწილისგან შედგება. ერთი მხრივ ეს არის სეზონური პრობლემები, რომელშიც თქვენ შეიძლება მოძებნოთ როგორც არტერიული ჰიპერტენზია და კუჭნაწლავის ტრაქტის პრობლემები, ასევე შეიძლება მოძებნოთ ძალიან აქტუალური სეზონურად სოკოვანი ინფექციები, რომელიც ეხება კანს, ფრჩხილს, ყურის თვალის ლორწოვანს, გენიტალიების სოკოვანი ინფექციები და ასე შემდეგ. მაგრამ განსაკუთრებული პასუხისმგებლობით მე მიდაგთხოვოთ, რომ მონიშნოთ თქვენი ინტერესი გარემოსთან დაკავშირებულ კითხვებთან და საკითხებთან დაკავშირებით. კერძოდ, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ გარემოზე, აქ კონკრეტული ფაქტორები იგულისხმება, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ ამ კონკრეტულ ფაქტორებს აქვს ძალიან თვალსაჩინო გავლენა სხვადასხვა სისტემაზე. იგულისხმება როგორც ნერვული სისტემა, ასევე იმუნური სისტემა, კუჭნაწლავის ტრაქტი, გულ-სისხლძარღვთა სისტემა. Და ერთ-ერთი მთავარი სამიზნე თქვენ წარმოიდგინეთ, არის სიცოცხლე დაბადებამდე. რატომ შეიძლება იყოს გარემო ურთიერთკავშირში ქალის ორგანიზმთან ნაყოფის ჩასახვამდე, სხვათა შორის მამაკაცის ორგანიზმთანაც, და რატომ შეიძლება ამ ინფორმაციამ დედის და მამის ჯამურმა ინფორმაციამ განსაზღვროს ნაყოფის ჯანმრთელობა, ხოლო გარემოს უშუალოზე გავლენამ ნაყოფის მდგომარეობაზე ასახვა ჰპოვოს უკვე დაბადების შემდგომ, თუნდაც მრავალი წლის შემდეგ. Ანუ დღეს ჩვენ ვიწყებთ სწორედ ამ საკითხებიდან პირველით და ჩვენ საუბრობთ დიახ, გარემო უმნიშვნელოვანესია ქალისა და ნაყოფის ჯანმრთელობისათვის. Სწორედ ამ თემაზე საუბარს გავაგრძელებ ჩვენ სტუმართან ერთად, რომელიც ჩვენი გადაცემის დიდი მეგობარი გახლავთ, მე ან გინეკოლოგი სამეანო დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი მამუკა ნემსაძე. მობრძანდით მამუკა. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დაბრძანდით. Მე უნდა გავამხილო და ვთქვა, რომ ხუცაზე დამთავრდა ბოლო მშობიარობა, ხო? და წარმატები, ძალიან დიდი სიხარულით კიდევ ერთი სიცოცხლე მოევლინა ჩვენს ქვეყანას და მე მიხარია, რომ ასეთ სასიამოვნო და ძალიან საპასუხისმგებლო საქმეს მემსახურებით და მე რაც მთავარია, ეს სიხარული მოგაქვთ ჩვენთან სტუდიაში. თუმცა დღევანდელი ჩვენი საუბარი არის გარკვეულ წილად პასუხისმგებლობის გაზიარება საზოგადოებასთან. დღეს ჩვენ ვაპირებთ ვისაუბროთ იმაზე, რაზედაც ნაკლებს საუბრობთ ხოლმე, ხო? ხომ ასეა მამკა? მე მგონი ნაკლებად საუბრობ და რაც მთავარია, მე მინდა ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს გავუსვა ხაზი. ჩვენი საზოგადოება ყოველთვის დიდი სიყვარულით ექცევა პატარებს. ამიტომ არ არის გასაკვირი, როდესაც მაგალითად ბებია, ბაბუა, მშობლები ღელავენ, რომ პატარას ვერ ვასეირნებთ სათანადო გარემოში. ან გარემოს დაბინძურება, წყლის დაბინძურება შეიძლება იყოს მისთვის საშიში. თუმცა გვავიწყდება, რომ 3-4 წლის ასაკში ამაზე ღელვა შეიძლება იყოს უკვე დაგვიანებული. და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ამიტომ მოდით აი აქედან გავაგრძელოთ, ხომ? უბრალოდ აქედან დავიწყოთ. რა თქმა უნდა, ორსულობისათვის მზადება იწყება საკმაოდ დიდი ხნით ადრე. ისასაც გენომის შესწავლის მეცნიერებმა დაარქვეს ჩვენს DNA-ს, ჩვენ გენეტიკურ მასალას, სიცოცხლის წიგნი. ეს იმას ნიშნავს, რომ თითოეული ინდივიდს, როდესაც გამოვლინდება მისი დამახასიათებელი თვისებები, ეს საკმაოდ ბევრი ფაქტორის გავლენით ხდება ფორმირება და აქედან გამომდინარე პლასტიკურობა ჩვენი გენეტიკური მასალის საშუალებას გვაძლევს, რომ ცვლილებები განიცადოს იმ მიმართულებით, რასაც გარემო ახდენს ამ კონკრეტულ ინდივიდზე. შესაბამისად, ის არასწორი ინფორმაცია, რომელსაც ბუნებისგან ვიღებთ. ეს არის, რა თქმა უნდა, საკვები, ეს არის ნივთიერებები, რომელიც ჩვენს
შევისუნთ ქავთ, რომლის გარემოშიც ვართ, ინფორმაცია რომელსაც ვხებულობ, ხმაური, ეს ყველაფერი გავლენას ახდენს იმ საწკის გენეტიკურ კოდზე, რომლის საფუძველზე იქმნება ახალი სიცოცხლე. ეს არის დედის, ეს არის მამის გენეტიკური მასალა და ამ დეზოქსირიბონუკლეინის ჯავის, ანუ DNA-ის ნორმალური ფორმირებით ხდება შემდგომში ემბრიონის ჩამოყალიბება. Ანუ ნაყოფზე ზემოქმედება შეიძლება განვიხილოთ როგორც ჩასახვამდე პრეკონცეპტუალურად, სანამ ის ორგანიზმთან ჯერ კავშირში არ არის. ბლასტოციტის სტადიაზე, ანუ სადღაც განაყოფიერებიდან 7 დღე, როდესაც ეს ჩანასახი ბლასტოციტისა მოგზაურობს საშლოსნოს მილის მიმართულებით საშლოსნოსკენ და ამის შემდეგ ხდება მისი ჩასახვა, აი ემბრიონული პერიოდი, ნაყოფის პერიოდი და ამ პერიოდში ხდება ზეგავლენა. ჩასახვამდე და ჩასახვის შემდეგ. რა თქმა უნდა, თუ ეს გენეტიკური მასალა თავიდანვე სრულყოფილად არ არის წარმოდგენილი, იმიტომ რომ გარემოს ფაქტორების ზეგავლენას ახდენს, როგორც საშვილოსნოს, ასევე საკვერცხების განვითარებაზე. აღმოჩენილია, რომ თვითონ საკვერცხეში ცოცხალი და ხარისხიანი კვეთსუჯრედების ხარისხის შემცირება ხდება. ნაყოფი ახალშობილი ბადება სადღაც 1 მილიონამდე კვეთსუჯრედით. ცხოვრების 13-14 წელსაკისათვის მათი რაოდენობა 300,000-ამდე მცირდება და 40 წლისთვის მენოპაუზისთვის, როდესაც წყდება რეპროდუქციის ფუნქცია, მათი რაოდენობა 1000-ზე ნაკლებია. აი მთელი ცხოვრების განმავლობაში ეს პროგრამირებული შემცირება კვეთსუჯრედების, ანუ ჩვენი რეპროდუქციული რესურსის შემცირება ემატება მათი მწირი ხარისხი, რომელიც უკვე მუცლატყოფნის დროს, მუცლატყოფნის დაწყებამდე, იმიტომ რომ საკვერცხების ფორმირება, საკვერცხების წარმოქმნა ემბრიონულ პერიოდში ხდება, მუცლატყოფნის პერიოდში. იქიდან დაწყებული საკმაოდ დიდი რესურსი მისცა ბუნებამ ქალს, ორსულობის 20 კვირისათვის, როცა მუცელში ეს გოგონა, მის საკვერცხეში სადღაც 7-8 მილიონამდე კვეთსუჯრედია. მერე მცირდება მთელი ცხოვრების მანძილზე, მაგრამ როგორი ხარისხით დაიბადება, როგორი ხარისხის კვეთსუჯრედების დაიბადება და ამ მხრივ ყველაზე საინტერესოა ეს. ასევე შემდგომში მისი სქესობრივი მომწიფება, ნაადრევი ან დაგვიანებული, ადრეული მენოპაუზა, დასაუბარი არის ის, რა შეიძლება განვითარდეს ორსულობის მსვლელობაში. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები აღნიშნეთ თქვენ და მე ძალიან კარგად ვიცი თქვენი დამოკიდებულება ამ ფაქტების მიმართ, ამიტომ შესავალში მე ვახსენე ქალისა და მამაკაცის ორგანიზმი და თქვენ ყოველთვის ასე განიხილავთ ხოლმე. თუ ჩვენ ლაპარაკობთ რისკებზე, გარემოს მხრიდან გავლენაზე, პოტენციურ ნაყოფზე, რომელიც ჯერ არ ჩასახულა, ამ შემთხვევაში თქვენ რეტროსპექტივა დაგვანახეთ. მომავალი დედა მუცლატყოფნის პერიოდში რა რესურს ფლობს კვერცხუჯრედების სახით და როგორ ვითარდება ეს გზა მისი. მაგრამ თუ ჩვენ წარმოვიდგენთ მამაკაცის ურთიერთობას გარემოსთან, როგორ აისახება ეს შემდეგ უკვე ნაყოფის ჯანმრთელობაზე. აქაც არის მნიშვნელოვანი ფაქტები, უკვე მტკიცებით მედიცინას აქვს არაერთი ფაქტი და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მამაკაცის ორგანიზმი სამიზნეა გარემოს დაბინძურების მხრიდან და ეს აისახება ნაყოფის ჯანმრთელობაზე. ხომ გვაქვს ამისი გამოცდილება უკვე? რა თქმა უნდა, საუბარი იმაზე, რომ თვითონ სპერმის ხარისხი, სადესლების პათოლოგიები, სადესაჯირკვლის სიმსივნეები დაკავშირებულია გარემოს მავნე ფაქტორებზე. საუბარი აგრეთვე ფარისებრი ჯირკვლის დისფუნქციაზე, რომელიც არა ბოლო ხარისხოვანი ორგანოა, ენდოკრინული ორგანოა, ჯანსაღი რეპროდუქციული ფუნქციის რეალიზებისათვის. საკმაოდ ბევრი ნეიროტოქსიური ნივთიერება მამაკაცში აღმოჩენილია და 200-მდე ასეთი ნივთიერება მამაკაცში აღმოჩენილი. Ну, ცხოველებში 1000-ზე მეტი აღმოჩენილი. ის იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ყველაფერი არ გამოგვიკვლევია ჯერ და ყველაფრის წარმოდგენა არ გვაქვს, თუ რითი ვიწამლებით და რა განსაცდელს გვიმზადებს თითოული აი გარემოსთან ურთიერთობა, აი კოსფეროსთან ურთიერთობა, ჩვენ სადაც ფორმირდება ჩვენი ორგანიზმი, ატმოსფერული მოვლენების გავლენა ჩვენს ორგანიზმზე და ჰიდროსფერო, რომელიც მთლიანობაში ჩვენ წყლისგან შედგებით, ხო? და ეს მთლიანობა ამ ორგანიზმთან ურთიერთობის პროცესში იყალიბებს, აყალიბებს საბოლოოდ იმ ჯანმრთელ ინდივიდს, რომელსაც შეუძლია მომავალი ჯანმრთელი
შვიდი და სახეობის გარზელების პოტენციალი ჰქონდეს. მოდით დავა კონკრეტოთ. როდესაც ჩვენ ამა თუ იმ საკითხებს საუბრობთ, ადამიანთა დიდ ნაწილს ურჩევნია ამ სახელწოდებამ, ამ ტერმინამ შეიძინოს რეალური კონტურები, ის რაც ხელშესახებია, ის რაც ადვილად ხილვადია, გარემოსაც აქვს თავისი სახელები, ანუ გარემო ფაქტორებს, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ დღეს. რას გულისხმობთ ამაში? რომელ ფაქტორებს განვიხილავთ ნაყოფთან ურთიერთობაში? რა გვიქმნის რისკს? რისკებს ქმნის დღევანდელ გარემოში ფაქტიურად ირგული ყველაფერი. ეს არის ჰაერი, მიწა, წყალი. ჰაერისგან დაბინძურებული გარემო, მოძრაობის, ავტომობილის მოძრაობისგან, ავტომობილის მოძრაობასთან დაკავშირებული ნაერთები, trap, trap-related გამონაბოლქვი, რომელიც ტყვიას, ვერცხლის წყალს, მძიმე მეტალებს შეიცავს. ეს არის საუბარი ჩვენ საკვებში, სოფლის მეურნეობის პროდუქტებში, პროდუქტების დაბინძურება სხვადასხვა პესტიციდებით, მეტალებით, რომელიც ქიმიკატებით, რომელიც გავლენას ახდენს, და წყალი რაც თავარია, რომელიც ჩვენი ძირითადი პროდუქტია, რომელიც თითქოს კარგი მინაში ჩასკული ხო? ეს მისაღებია. ცალკე პრობლემა თუ რა ჭურჭლით სვამთ წყალს, ბისფენოლები, რომელიც ამ პრობლემის ამოსავალწერტის წარმოადგენენ და თვითონ წყალი, როგორც დამუშავებული, ქიმიურად დამუშავებული პროდუქტი, საქმე ისაა, რომ ქლორის ურთიერთქმედება წყალში შემავალ ორგანულ კომპონენტებთან საკმაოდ ძიმე პროდუქტს გვაძლევს საბოლოოდ. წყალი თავისთავად წყაროს წყალს, რომელსაც სვამთ ჩვენი დაბადების ადგილას, სადაც გავჩნდით ჩვენ და იმ ეკოლოგიურ გარემოში, რომელიც ჩვენთვის ყველაზე გემრიელ წყალის მოწოდებას ახდენს, ის ალბათ ყველაზე მისაღებია და შემდგომში ქიმიური პროცესინგი, პროცესი დამუშავება ამ წყლის, რა თქმა უნდა, კარგია, ამბობთ რომ ქლორით დამუშავებული სუფთაა, მაგრამ ის დეზინფიცირების პროცესში იმ ორგანულ კომპონენტს, წყლის ორგანულ კომპონენტს რა სახით ვიღებთ საბოლოოდ, აი სწორედ ამაზეა საუბარი და ამ პროდუქტების, მავნე პროდუქტების შემცველობა წყალში შეიძლება მავნეს ხდიდეს ამ პროდუქტს. შესაბამისად, რასაც სვამთ და რითაც სვამთ, ესეც განსახილველია. დიახ, როგორ მიხარია ამაზე რომ საუბროთ, იმიტომ რომ ჩვენ რამდენიმე წელია, შემიძლია ვთქვა, რომ ყოველ შემთხვევაში 5 წელზე მეტი ნამდვილად არის, რაც ამ ჭურჭელზე, მინის ბოთლზე და ასე შემდეგ საუბრობთ და მე დიდი იმედი მაქვს, რომ საზოგადოებისაგან ადეკვატური რეაქციაც გვაქვს. ძალიან ბევრი კითხვა. მე გადავდივარ ესეთ სტრაფ რეჟიმზე. მაყურებელი გველოდება ეთერში და გარდა ამისა შემოსულია რამდენიმე კითხვა. სტრაფად პასუხობთ კითხვებზე. დილამშვიდობისა გისმენთ. დილამშვიდობისა, ეთერში ვარ. დიახ, დიახ, დასვით კითხვა, თუ შეიძლება. იცით რა არის გენოკოლოგს მინდა დაუსვა ესეთი შეკითხვა. ჩემი შვილიშვილი პირველი 4 თვის ფერღძიმე იყო, ჩემი გოგო როდესაც გავიგეთ და ბავშვი დაიბადა სპინაფი ბიფიდით 4 თვის ასაკში გვითხრეს ეს და ნუ შემდეგ ვიცით რა გართულებები მოყვა, ყველაფერი ჩატარებულია და ნუ ვიცით ახლა ესეთ ბავშვებში ღია ფორმის იყო, შემდეგ განუვითარდა გიდროცეფალია და ჩატარებულია ნეიროქირურგების შემ შესაბამისად პურნალობები, მაგრამ იცით რა მაინტერესებს, როდესაც აი მეორე ბავშვის გაჩენის პერიოდი, როცა დაგვიდგება, რა რისკებთან არის დაკავშირებული, რა კვლევები უნდა ჩავიტაროთ, იცით რა არის, მესმის პირველი ესეთია და გვეშინია. კი ბატონო, მადლობა. მეორესი და გენოკოლოგს მინდა ეს კითხვები დაუსვა. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. როგორც წესი ეს კითხვა იბადება ზუსტად ოჯახში, სადაც ასეთი რამ უკვე მოხდა. როგორ მოემზადოთ? დიახ, თუმცა ჩვენ საუბრობთ, რომ ეს შეგვიძლია ავიცილოთ. შეგვიძლია ავიცილოთ, სწორედ საკვებში ფოლიმჟავის დამატებით ცნობილია, რომ ამგვარი პათოლოგიების, ნერვული მილის დეფექტებთან დაკავშირებული პათოლოგიების რისკი 50% მცირდება. მსოფლიოს 60 ქვეყანაში პურის ფორტიფიცირება, ანუ პურშია გამდიდრება, პურია გამდიდრებული ფოლიმჟავით, იმიტომ რომ ქალს არ დაავიწყეს. ფოლიმჟავის ორსულამდე მიიღებ და სამი თვით ადრე იწყებთ ფოლიმჟავის მიღება თქვენ კონკრეტულ შემთხვევაში და ყველას ურჩევ ამას, რომ ფოლიმჟავის მიღებას, როცა გაიგებს ორსული, უი, ორსულად ვარ და მოდი დავიწყებ, როცა ქიმთან მივასადღაც 7-8 კვირის ვადაზე, უკვე დაგვიანებულია.
ფოლიუჟავის მიღება და ამ პროდუქტების რომელიც ამცირებს ნეიროზურგის ტვინის თიაქარის ნერვულ მილის განვითარების დეფექტის რისკებს, ეს არის ფოლიუჟავა. Მისი რაოდენობა ამ რისკების შემცირება ხდება 50%-ით. შესაბამისად ის რომ ერთ-ერთი კომპონენტი სწორი კვება და ფოლიუჟავის მწვანე ლეურში მწვანე პროდუქტში და მე ვისარგებლე მე კვების ზონაში შევავსოთ ეს ინფორმაცია. ეს აუცილებელია კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ხშირად მოდი დღესაც ორსული, რომელსაც უყურებს მედიას ჩვენი ორსულები და ძალიან ბევრი და სიამოვნებს, როდესაც აი თქვენ რო გირჩიეთ, თქვენ რო მითხარით ამას სვამ ფოლიუჟავას ამ რაღაც შევებს ვითვალისწინებს, მაგრამ ჯერ კიდევ მარის ის მომენტები რომ ის რითაც უნდა მოემზადოს ორსული, თუნდაც მარტივი უმარტივეს ფოლიუჟავის მიღებით ორსულობამდე, ორსულობის დაწყებამდე, რომელიც ამცირებს ამ რისკებს. ეს მნიშვნელოვანი მომენტი ორსულობის. ჩვენ შევთანხმდით, რომ დღევანდელმა მედიცინამ ერთ-ერთ მთავარ მიზეზად იმ პრობლემის, რაც თქვენ დაასახელეთ, დაადგინა ბეჯგუფის ვიტამინების ისეთი წარმომადგენელი, როგორც არის ფოლიუმის მჟავა, ზოგიერთ წყაროში ნახავთ როგორც B9 ვიტამინს. ყოველ შემთხვევაში ეს არის ის, რაც ჩვენ შეგვიძლია თავიდან ავიცილოთ. მოდით ახლა ნახოთ სტატისტიკა, რომელიც სიახლის ბლოკში ელენე პაპიაშვილმა მოამზადა და მე ჩვენს გავაგრძელოთ სწორედ ამ ჭრილში საუბარი გარემოზე. ვეცდები მაქსიმალურად ვუპასუხოთ თქვენს კითხვებს ან თქვენი კითხვები ჩავრთოთ ჩვენ საუბარში. დაბინძურებული ჰაერის გავლენა ორსულებსა და ნაყოფზე. ამერიკის ორსულთა ასოციაციის მონაცემებით, ამერიკაში ყოველი 12 ახალშობილიდან ერთს აქვს სხეულის წონის დეფიციტი. სტოკჰოლმის ეკოლოგიის კვლევითი ინსტიტუტის თანახმად, ჰაერის დაბინძურების გამო ყოველწლიურად 3 მილიონამდე ახალშობილი ვადაზე ადრე იბადება. დღენაკლულ ბავშვებს აქვთ მაღალი რისკი სხვადასხვა ნევროლოგიური პათოლოგიების განვითარების. იუტას უნივერსიტეტის კვლევის თანახმად, დაბინძურებული ჰაერი 16% ზრდის ფეხმძიმობის შეწყვეტის რისკებს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, მსოფლიო ბავშვების დაახლოებით 14% დაბინძურებული ჰაერის შედეგად აქვთ სასუნთქი გზების სხვადასხვა დაავადება, მათ შორის ასთმა. ჩვენ ვაგრძელებთ, როგორც თქვენ მოისმინეთ, კონკრეტული რიცხვები აქვს სხვადასხვა უნივერსიტეტს, მათ შორის დაავადებათ და კონტროლის სამსახურებს სხვადასხვა ქვეყანაში, რომელიც ადასტურებს, რომ დღეს ჩვენ უკვე მტკიცებითი მედიცინის ფარგლებში გვაქვს მონაცემები და დამადასტურებელი ფაქტები იმისა, რომ გარემოს ესა თუ ის ფაქტორი ახდენს გავლენას არა მხოლოდ დედის ჯანმრთელობაზე, არამედ ნაყოფის ჯანმრთელობაზე და ორსულობის მიმდინარეობაზე. კიდევ რით შეგვიძლია შევავსოთ რა კონკრეტული ინფორმაციით? მთავარი გზავნილები, რომელიც ჩვენ ორსულობს და მივაწოთ, ეს არის საუბარი ჯანმრთელ ორსულობაზე იწყება ჩასახვამდე. ჩასახვის ადრეულ ეტაპზე, ამ ეტაპზე ადამიანის ორგანიზმზე, ქალის ორგანიზმზე მოქმედი მავნე ფაქტორების თავიდან აცილების თვალსაზრისით. აღწერეს 70,000-მდე ქიმიური კომპონენტი, რომელიც კომერციულ სფეროში ხვდება და მათი მაქსიმალურად თავისარიდება. დღეს წარმოდგენილი პლასტიკური ჭურჭლის გარეშე ოჯახი, აი პლასტიკურ ჭურჭელთან მიმართებაში, რომელიც ბისფენოლებს შეიცავს და ძველი თაობის 2005 წლამდე გამოშვებული პროდუქტები საკმაოდ მაღალი კონცენტრაციაში შეიცავს ამ მინარევს, ამ ის რომ პლასტიკური ბოთლი ლამაზია, გამჭვირვალეა, დეკადია, ის საკმაოდ დიდ ხიფათ მოიცავს. არასდროს არ უნდა გამოიყენოთ მისი გაცხელება ან დაზიანებულ ჭურჭელში საკვების შენახვა. ბევრი ისეთი ნიუანსია თვითონ ამ პლასტიკთან დაკავშირებით, რომ როცოსას ვერ ავარიდებთ თავს, დღეს საკმაოდ დიდი რაოდენობით არის შემოსული. თუმცა ევროპარლამენტმა უკვე მიიღო გადაწყვეტილება მიმდინარე წელს, წარმოება შეწყვეტილია. ყოველ შემთხვევაში 2020 წლიდან პრაქტიკულად ევროპა ამ პროდუქციის
წარმოებას გრძელავს, ჩვენ მინის ბოთლზე ვლაპარაკობთ, თიხის ფიალაზე, ხის მამაპაპურ კოვზზე, ეს მაყურებელმა იცის, მაგრამ ამავე დროს ჩვენ ვლაპარაკობთ იმ კონკრეტულ საკითხებზე, რომელიც მაგალითად კვებას უკავშირდება. Მე გადავინაცვლებ კვების ბლოკში და ერთად გავაგრძელოთ რეალურად საუბარი. Რამდენად მნიშვნელოვანია შუქნიშნის პრინციპი ყოველთვის, როდესაც კვებაზე საუბრობთ, ეს მაყურებელმა ამდენი წელია, მე ვფიქრობ, ჩვენთან ერთად გაიზიარა. Მით უფრო, როდესაც ვლაპარაკობთ წითელ ზონასთან დაკავშირებულ რისკებზე, იქ სადაც პრაქტიკულად აკრძალვასთან არის დაკავშირებული საკითხები, მაგრამ საქმე იმაშია, რომ თვით წითელი ზონა არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი ამ პროდუქტს საერთოდ არ მოიხმარს. ნებისმიერი პროდუქტი შეიძლება ორგანიზმისათვის მინიმალური რისკის საფრთხით მინიმუმამდე შემცირებით გამოვიყენოთ, მაგრამ ამ ზონის პროდუქტები ყოველდღიური მოხმარების პროდუქტა რაციონში, ანუ ნუსხაში არ უნდა მოხვდეს. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ორსულების შემთხვევაში, მოდი დავიწყოთ და ვთქვათ, ნაყოფზე ახდენს თუ არა გავლენას მწვანე ზონა. Стандартულად მწვანე ზონაში ჩვენ რა გვაქვს? ხილი, ბოსტნეული, აუცილებელი ფოლი ხიფათებია, თვითონ რასახის სადმოწევლი, რომელი პროდუქტია, რომელსაც პესტიციდების, ნიტრატების და სხვა მინარევების სიჭარბე ახასიათებს. სწორედ ამის თქმა მინდოდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მაყურებელი შეეჩვია, ჩვენს მწვანე ზონაში ყოველთვის არის ხილი, ბოსტნეული, არის მაგალითად აუცილებელი ცილოვანი შევსება, როგორიც არის თევზის ცილის სახით, თქვათ, ხორცის, ფრინველის, დასაქონლის, ასევე რძისა და რძის ნაწარმის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში რამდენიმე კურდღელს ერთად ვიჭერთ, ხო? აღარაფერს ვლაპარაკობ ფერმენტირებულ რძის ნაწარმზე, სადაც გარდა სტანდარტული, ყველაზე ადვილად შეთვისებადი ცილისა არის ამავე დროს სოცხალი ბაქტერიები, რაც ორსულის და მომავალი ნაყოფის გუჟანკლავის ტრაქტს ძალიან სჭირდება, არის მარცვლეული, ბურღულეული პარკოსნები, წყალი. Модит გავაგრძელო, თქვენ ბრძანებთ წყალთან დაკავშირებით და ბრძანეთ, რომ წყალი, რომელზედაც ამდენს საუბრობთ, შეიძლება იყოს გარემო ფაქტორი, რომელიც საფრთხეს შეიცავს. Модит გავაგრძელო და ვთქვათ, რომ ყველა პროდუქტი საზრდოობს წყლით, არა მარტო ჩვენი ორგანიზმი. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ წყალი დაბინძურებულია, ეს ავტომატურად აისახება ყველა იმ პროდუქტზე, რომელსაც ჩვენ მივირთმევთ. მეორე საკითხი გახლავთ ის, რაზედაც ყოველთვის დიდი მოწიწებით და ძალიან დიდი სიფრთხილით საუბრობ ხოლმე და რაც თავია მიუმართავ ყოველთვის მეურნეებს, ადამიანებს, რომლებსაც მიწასთან აქვს საქმე. თუ ჩვენ არ ფიქრობთ სხვა ადამიანებზე, საკუთარ ოჯახზე ვიფიქროთ, იმიტომ რომ ნიადაგის დაბინძურება ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ეს ნიადაგი ვერ ამოისუნთქავს და ვერ გათავისუფლდება ამავნებ თიერებებისგან. Ара რამდენიმე წელი, არამედ 10 წლეულების მანძილზე. Და დღეს უკვე დადგენილია, რომ ყველაზე გრძელვადიანი მეხსიერება, სწორედ აი ამ ცუდ ნივთიერებებს აქვთ, ყველაზე დიდხანს ინახებიან ნიადაგში. Მეორე ფაქტორი არის ის, რომ ჩვენ უდიერად ვეპყრობით ხოლმე დოზას. თვით იმ კიმიკატების, რომელიც დაშვებულია მოხმარებაში, დოზირების შეფასება და მათთან გათამამება არ არის კარგი არჩევანი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ამ პროდუქტების სარგებლიანობა მთლიანად დაკარგულია და ქიმიური დატვირთვა იმდენად მაღალია, აი ჩვენ კონტამინაციას დაბინძურებას რომ ვეძახით, იმდენად დაბინძურებულია, რომ მათი მოხმარება შეიძლება დიდი ზრდასრული ადამიანისათვის გამანეიტრალებელი ეფექტი ჰქონდეს რაღაც მექანიზმებს, მაგრამ ნაყოფი არის სრულიად დაუცველი და დედის ორგანიზმს არ შეუძლია ბოლომდე გაფილტროს. ავტომატურად ეს აისახება მასზე. მათი აკუმულირება ხდება ნაყოფთან და დაგროვება. მათი ეფექტის შესწავლა ნაყოფზე გაზრნელებულია და ზუსტი კრიტერიუმიც არ აქვს, თუ როგორ იმეხება მათო იმ მავნე პროდუქტმა ნაყოფზე. ერთად უკვე დამდგარი შედეგის გასაზღვრა შეგვიძლია, ზუსტად ნაყოფს რაღაც პათოლოგია განუვითარდა, იგივე თუნდაც ცეცკლიანობა, იგივე ნაყოფის ზრდის შეფერხება, ნაადრევი მშობიარობა, გესტაციასთან შედარებით მცირე ზომის ნაყოფი, ეს ყველაფერი გარემოს არასწორი კვებისა და გარემოს არასწორი ზეგავლენის შედეგად არის განვითარებული. მე ვისარგებლებ შემთხვევით, თქვენ მცირე წყლიანობა ახსენეთ, სანამ გადმოვინაცვლებდი კვების ზონაში, ფეისბუქზე კითხვა შემოვიდა წყლის, ანუ სანაყოფე წყლის შემცირებასთან დაკავშირებით, ანუ მცირე წყლიანობა რამ შეიძლება განაპირობოს. თქვენ ერთ-ერთი ბრძანეთ, რომ მაგალითად კონკრეტულმა ნივთიერებებმა შეიძლება გამოიწვიოს. კიდე რა შეიძლება გახდეს მცირე წყლიანობის? წყალს ცოტა სვამს ორსული, 2 ლიტრი ნახევარი მაინც უნდა დალიოს მინიმუმ წყალი. შემდეგ სანახავი ინფექციები, სისხლის მიმოქცევა ნაყოფის, სანაყოფე წყლები წარმოიქმნება ნაყოფის ცხოველმყოფელობით.
ეს პირველადი შარდი სამაყბო წყლებია. Თუ საკმარის რაოდენობით არ მივაწოდოთ საკვები, სანაოდ ვერ იქნება წყლები. Ესაბ დაკიდა უნდა ვნახოთ, როგორ ვიქცევით და თუ აკლია წყალი, დავლიოთ. Თუ ინფექციებია, გამორიცხოთ და ასე მომართოთ მისი ორსულობა. Და მნიშვნელოვანია, რომ ეს არის ერთ-ერთი მანიშნებელი იმისა, რამდენად კარგად ვამარაგებთ საკვებით ჩვენს ნაყოფს. Აი, ამას მიაქციოს ალბათ ორსულმა უნდა ყურადღება, იმიტომ რომ ამაზე ბევრად არის დამოკიდებული, ჯერ კიდევ მუცლადყოფნის პერიოდში მისი განვითარება და მერე ეს პერიოდი როგორც კონსპექტი სიცოცხლისა მთელი დანარჩენი ცხოვრების მანძილზე. ადრეულ დაბერებას სწორედ არასწორი კვების და ამ უნგარიეს მავლენ ფაქტორების ეგალნის შედეგად არის განვითარებული. მოდით გავაგრძელოთ და ვთქვათ. Დღეს უკვე დადგენილია, რომ მრავალი წლის მანძილზე ის, რაც განგაშის ზარს შემოაკრევინებდა ევროპელ და ამერიკელ ექიმებს, კონკრეტული ნივთიერებები, რომელიც გამოიყენებოდა ხასუსვამ საქონლის დამუშავებისათვის, როგორც ინსექტიციდი, ანუ წერები, პარაზიტები, რომელიც ხავს საქონელს, ძროხას მაგალითად, ხო? მისი დამუშავება ხდებოდა კონკრეტული ნივთიერებებით. მე არ დავიწყებ ამ ნივთიერებების ჩამოთვლას, მათ შორის არის DDT, რქვა, ხო? თვარცდები. დიახ, ერთ-ერთი იყო, რომელიც დაადგინეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქონელი დაამუშავეს ამითი, ეს ნივთიერება აღმოჩნდა ამ ძროხის რძეში. შემდეგ აღმოჩნდა ორსული ქალის ორგანიზმში და შემდეგ გამოიწვია ნაყოფის სიმახინჯე, რის გამოც ეს პროდუქტი აიკრძალა. თუმცა ზაფხულის განმავლობაში საქართველოში გაჩნდა საგანგაშო ინფორმაცია, რომ ზოგიერთი ოჯახის საქონელი აღმოჩნდა, რომ მუშავდებოდა. მე არ ვიცი, არ შემეძლო მე ეს გადამემოწმებინა ეს ინფორმაცია, თუმცა რამდენიმე ადგილას ამოვიკითხე და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მეურნე მიაქციოს ყურადღება, რას იყენებს თუნდაც საქონლის გარედან დამუშავებისთვის, იმიტომ რომ გარეგანი საშუალება ხვდება X, დიახ, და იწევს ნაყოფის სიმახინჯეს. გარდა ამისა, ანტიბიოტიკები, რომელსაც თქვენ გამოიყენებთ, მაგალითად, ძალიან ხშირად ქათამს აქვს ესა თუ ის პრობლემა და ადვილად დიასახლისები მისებენ ხოლმე ლევომიცეტინს, ვიტყვი ახლა ამ შემთხვევაში რეკლამას არ უკეთებთ, ან ანტი რეკლამას, მაგრამ იციან რომ ანტიბიოტიკი შეიძლება მისცენ. ან ძროხას საქონელს აძლევენ ანტიბიოტიკს სხვადასხვა მიზეზის გამო. აღმოჩნდა რომ ანტიბიოტიკის მიმართ გამძლეობა ნაყოფისა ჯერ კიდევ მუცლადყოფნის პერიოდში ყალიბდება სწორედ ამ პროდუქტების დამსახურებით. რამდენად საშიშია ეს? რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ცვლის ეპიგენეტიკურ ცვლილებას, რომელსაც დღეს ჩვენ საუბრობთ, რომ გარემო ფაქტორები კი რაც დაგვამაძათ ჩვენ, რაც მოგცა ჩვენ მშობლებმა, ეს ერთია, მაგრამ იქიდან რა გამოიძერწება გარემო ფაქტორების ზეგავლენით, ეპიგენეტიკური ზეგავლენით, ეს არის საკვები, ეს არის წყალი, ეს არის ჰაერი. ცხოვრების წესის ფაქტორები. ცხოვრების წესი, რომელიც საბოლოოდ ცვლის ჩვენს თითქოს თავიდან საწყის სასტარტო კარგ მონაცემებს. და რაც თავარია, იმ შესაძლებლობას, რომელიც შეიძლება უკეთესად გამოგვეყენებინა, ნელ-ნელა ჩვენ თვითონ ვაკნინებთ. მოდით მე ვისარგებლებ შემთხვევით და აგრეთვე გეტყვით, რომ ისეთი პრობლემები თითქოს რა შეიძლება იყოს ბურღულეულში და მარცვლეულში, მაგრამ ერთ მარტივ მაგალითს მოგიყვანთ. თუ თქვენ არასწორად შეინახეთ მაგალითად ეს პროდუქტი და გაუთავებთ, რომ ლაპარაკობ ხოლმე მინის ჭურჭელი გამომშრალი უნდა იყოს და ასე შემდეგ. ცოტა ტენი მაინც შეგვეპარა. მაგალითად ნიგვზის და თხილის ობზე იყო, გახსოვთ ალბათ დიდი ამბავი ევროკომისიამ, როგორ განიხილა, როგორ დაბლოკეს აფლოტოქსინები და ასე შემდეგ. ყველა ის პროდუქტი, რომელიც მცირე რაოდენობით ობს მაინც გაიჩენს, ეს არის მიკოტოქსინები, ანუ შხამი, რომელიც ძალიან გამძლეა და რომელიც ძალიან ადვილად ხვდება ნაყოფის ორგანიზმში, ამიტომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ასეთ შემთხვევაში ყველა პროდუქტის შერჩევა თუნდაც ძალიან სასარგებლო იყოს. აღარაფერს ვლაპარაკობ, რომ ჩვევა, რომელიც აქვს, მაგალითად მარილი მოაყაროს ზედმეტი ქალმა ან მამამ, სხვათა შორის ესეც ეს კვებითი ჩვევები, რომელიც განტკიცდება გენეტიკურად, ან უყვარ ძალიან ტკბილი პროდუქტები, არ არის საჭირო ბავშვის მერე ინტენსიურად ამ პროდუქტების კვება. აღმოჩნდა, რომ ისტორიული მეხსიერება განაპირობებს იმას, რომ ამ კვებითი ჩვევით ის იბადება. აღარაფერს ლაპარაკობ საღებავებით. მე უბრალოდ მინდა მიაქციონ ყურადღება ბატონმა მამუკამ თქვა, რომ კომერციული დაბინძურება არსებობს. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს არის საყოფაცხოვრებო ქიმიაში და ეს არის ჩვეულებრივ პროდუქტებში, ხომ ასეა? და შესაბამისად საგმა ისაა, რომ სადღაც ორსულთა სისხლის ამერიკელი ჩატარდა კვლევა, სადაც ორსულთა სისხლში აღმოჩნდა 53-მდე ტოქსიური ნივთიერება.
ეს არის ყველაფერს და საიდან აღმოჩნდა. ეს არის საოჯახო ქიმია, რითაც რეცხავს ჭურჭელს, კოსმეტიკური საშუალებები, აეროზოლები, ლაქი, სუნამოები, ეს ყველაფერი ის რაც აკუმულირდება ორგანიზმში და შემდგომში ნაყოფის ჟამთველობაზე ესახება. Ჩოგნოქს ახლა პატარა ვიქტორინა, რომელიც ისევ ორსულებს ეძღვნება, უბრალოდ მელოგინე ქალბატონებს ეძღვნება და ჩვენ გავაგრძელებთ უკვე ინტერაქციის ზონაში. როგორ მოვუაროთ ქალს მშობიარობის შემდეგ? თუ ოჯახში ორსული ქალბატონი ყავთ და უახლოეს დღეებში პატარას ელოდებით, მოემზადეთ ახალშობილის დასახვედრად და გაითვალისწინეთ უსაფრთხოების წესები. მოარიდეთ ხალხმრავლობას ჩვილიც და მელოგინე ქალიც. დედაშვილს წინასწარ შეურჩიეთ მშვიდი კუთხე. სეზონური ინფექციების რისკის გათვალისწინებით ოჯახის წევრები მოერიდეთ დედაშვილის კოცნას. ზოგადად მჭიდრო კონტაქტს, მით უფრო თუ ახლახან შემოხვედით ქუჩიდან. ახალშობილით აღტაცებულებს არ დაგაუწყდეთ ბავშვის დედა. გახსოვდეთ, მშობიარობის შემდეგ ქალს უფრო მეტი მზრუნველობა სჭირდება, ვიდრე მშობიარობამდე. ახალ ნამშობიარებ ქალებს ხშირად აქვთ ფსიქოემოციური პრობლემები და ამიტომ მათ ოჯახის წევრების, განსაკუთრებით მეუღლის თანადგომა სჭირდებათ. მელოგინე და მეძუძური ქალის ორგანიზმს უფრო მეტი სილა და ენერგია უნდა მივაწოდოთ, ვიდრე ორსულობის პერიოდში. მელოგინე ქალის რეაბილიტაცია განსაზღვრავს ქალის შემდგომ ჯანმრთელობას და შესაბამისად ყველა შემდეგი შვილის ჯანმრთელობას. იყავით ფხიზლად, თუ მელოგინე ქალს აქვს უჩვეულო სისუსტე, ტკივილები, სიცხე ანუ მომატებული ტემპერატურა, სისხლდენის ნიშნები, დაუშვებელია, ზემოთ ჩამოთვლილი ჩვილების იგნორირება, თვითმკურნალობა და დროის დაკარგვა, კაცრად აკრძალულია, ლაქტაციის პერიოდში მედიკამენტების მიღება ექიმთან შეუთანხმებლად, სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი გვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს გარემოზე, ორსულ ქალბატონზე, ნაყოფზე, თუმცა არა მარტო ორსულ ქალბატონზე, ამეთ ჩვენ საუბრობდით იმაზეც, რომ ქალი ემზადება, მამაკაცის ემზადება მშობლის როლის მოსარგებად და გრძნობს პასუხისმგებლობას, რომელიც მათ აკისრიათ, იმიტომ რომ მათზე გავლენა გარემოსი აუცილებლად აისახება ნაყოფის ჯანმრთელობას. ამაზე უკვე შევთანხმდით. თუმცა მე აქ გადმოვანაცვლე, ალკოჰოლი არასოდეს ამშვენებს ალკოჰოლი ჩვენს მაგიდას ყოველ შემთხვევაში ინტერაქციის ზონაში, თუმცა მაყურებელთა კითხვებსაც პასუხობთ ამით და იმ სტატისტიკასაც მოვიშველებთ, რომელიც ადასტურებს საკმაოდ დასაფიქრებელია. ნორვეგიული კვლევა აღმოაჩინა, რომ ევროპის ქვეყნებს საკმაოდ ძლიერ მდგომარეობაშია 39% ორსული ქალბატონებისა ბრიტანეთში ალკოჰოლიზმით არის დაავადებული. კვირაში თვეში ერთეულ ალკოჰოლურ სასმელს იღებს. ერთი ერთეული გულისხმობთ ერთი ჭიქა ძიმე სპირტიანი სასმელი, ან ნახევარი ჭიქა ლუდი, ან ნახევარი ჭიქა ღვინო. ეს არ უნდა ჩაითვალოს, რომ არ სვამს. აკრძალულია და არ არის რეკომენდებული ორსულისათვის ალკოჰოლის მიღება, რათა ალკოჰოლთან დაკავშირებული ნაყოფის დაზიანების სპექტრის სიმპტომები არ განვითარდეს. მეორე ადგილზეა რუსეთი 27% და მესამე ადგილზე შვეიცარია. ასე რომ კარგდეში არ არის ევროპის ქვეყნები ალკოჰოლის თვალსაზრისით. მე უბრალოდ ახლა მახსენდება შემთხვევა, რომელსაც ხშირად ვიყენებ ხოლმე ჩემი ლექციების დროს სტუდენტებთან, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ეგრეთ წოდებული მშრალი კანონი შემოიღეს, ორსულებში ალკოჰოლის მოხმარებამ კრიტიკულ ზღვარს მიაღწია. იმდენად გამძაფრდა ტოლვა საზოგადოებაში. პერიოდი იყო და იქ იმას მოყვა დიდ დეპრესიას მოყვა. ამიტომ ორსულები არ განიხილავდნენ ამას რისკად და მოიხმარდნენ ალკოჰოლს. არა, განსახილველია და უნდა განვიხილოთ, რომ დალება ორსულობაში არ არის რეკომენდებული და ალკოჰოლისგან თავისშეგავება აუცილებელია. დღევანდელი ჩვენი საუბარი არის აბსოლუტურად სხვა ჭრილში საკითხის დაყენება. ჩვენ საუბრობდით ხოლმე სხვადასხვა დაავადებაზე, სხვადასხვა პრობლემაზე და სამეანო ამოცანებზე. აგრეთვე გვისაუბრია, როგორ ჯანმრთელი, ასევე სხვადასხვა პათოლოგიის მქონე ქალბატონის მართვა ორსულობის და მშობიარობის ფაზაში. მშობიარობის შემდგომი მდგომარეობები. ძალიან ბევრ საკითხზე გვისაუბრია ამდენი წლის მანძილზე, მაგრამ დღეს ჩვენ თქვით თვალით უხილავი ერთი შეხედვით საფრთხე, რომელიც აღმატებული აღმოჩნდა იმაზე, ვიდრე
ყველა დანარჩენი ხილული, უფრო მეტიც, კიდევ ერთი ფაქტორი შემოვიდა, ხმაური, რომელზედაც ცალკე საუბრობთ. რამდენად აქტუალურია ეს ნაყოფის ჯანმრთელობასთან კავშირში? ნელა ხდება აქტუალური და ჩდება მონაცემები, რომ ვიბრაციული ტრავმა, ხმაური, ეს დეციბელების ზემოქმედება ნაყოფზე და იმ პერიოდში, როდესაც ეს ჩასახვის და ემბრიონალ პერიოდის საწყის ეტაპზე, როდესაც ეს ნაყოფი ყალიბდება, ნაყოფის განვითარება და ნერვული სისტემის განვითარება ყველაზე ძველი ტვინი, ასე ვთქვათ, სმენის აპარატია და ის თუ როგორ რეაგირებს ნაყოფი, მოცამტყოფი ნაყოფი მუსიკაზე, თითოეულ დღეს კარგად გახსოვთ ალბათ, თქვენი ხმა, თქვენი მოფერება, მამის მოფერება, ეს აუცილებლად მნიშვნელოვანი კომპონენტია. Თუ მოსატყუო ბავშვს თქვენი დადებითი ემოციები, თქვენი თბილი სიტყვები ესმის, თქვენი სიყვარული სიტყვები ესმის, რატომ არ შეიძლება მასზე მავნე არასაჭირო ზედმეტი ზეზღურბლობა გაღიზიანება, ხმაურმა ემოქმედოს. Ამაზე ჩდება ნენელა ინფორმაცია და ჩდება ნენელა სტატიები, რომ დამზიანებელი გავლენა აქვს ხმაურს ერთ ქვეყანაში დასვენების დღეებში. Უბრალოდ ნაგვის გატანაც აკრძალულია, რომ ხმაურით არ შეაწუხა მეზობელი. Ასე რომ დღეს 12 საათზე მანქანით რომ მოდის მეზობელი და ხმამაღალაწეული მუსიკა. თუმცა აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, მე შემიძლია მაგალითად მოვიყვანო. Არ სხვათაშორის გაუკვირდებათ ფეხბურთის მოყვარულებმა, ეს ძალიან კარგად იციან, მიუნხენში ბაიერნის ასე ვთქვათ სტადიონი არენა გატანილია ქალაქ გარეთ და სულ მეგონა რომ ეს არის უსაფრთხოებისათვის, იმიტომ რომ მაინც ხალხ მრავალი ადგილია აღმოჩნდა მხოლოდ იმიტომ რომ ხმაური მოარიდეს ქალაქს, რომ ქალაქის მოსახლეობა არ შეწუხდეს ხმაურით. ჩვენ შევთანხმდით, რომ ყველაფერი ეს ახდენს გავლენას ქალაქში. როგორ გიყვარს ხმაური? დიახ, გიყვარს. გიყვარს, იცით რა, ამაშიც არის ხიბლი, ხმაურიანი ხალხი ვართ ემოციით ხმაური, მაგრამ ქალბატონს უნდა უპასუხოთ აუცილებლად ერთი კითხვა, არ მინდა რომ ისე დავასრულოთ გადაცემა, თრომბოფილიას ახება საქმე და ლაპარაკია თანდაყოლილი შეძენილი და მოდით ვთქვათ რისკები, მოკლედ უპასუხოთ ამ ქალბატონს, იმიტომ რომ ერთი მხრივ ალბათ მას აქვს ინფორმაცია, მაგრამ მეორე მხრივ მაინც მგონია რომ მისი დამოკიდებულება არის ფრთხილი საკითხის მიმართ, რა კი მაინც მოგწერა ჩვენ. დიახ, თრომბოფილიები, ანუ თრომბის წარმოქმნის მაღალი რისკები არის როგორც თანდაყოლილი, ასევე შეძენილი. თანდაყოლილი თრომბოფილიებში ეს არის მეხუთე ფაქტორის პროთრომბინის გენის ფოლიმჟავის გარდახმნელი ფერმენტის დეფიციტი და კიდევ რამოდენიმე მნიშვნელოვანი პათოლოგია, რომელიც თანდაყოლილია, რომელიც მუცლატყობის პერიოდში, რომელიც პრეკონცეპტუალურად ჩამოყალიბდა, თუნდაც ეპიგენეტიკური, ანუ მაგალითად მავნე ფაქტორების ზეგავლენის შედეგად და ამიტომ ორსლობის დანაკარგები, ნაყოფის მცირე წონა, ნაადრევი მშობიერობა ამის გამო შეიძლება იყოს განპირობებული. არა მარტო ორსლობასთან დაკავშირებული გართულები, არამედ მომავალში თრომბოზები, ინფარქტები, ადრეულ ასაკში ინსულტები, ეს რისკფაქტორები თანდაყოლილ თრომბოფილიას ახლავს. არანაკლები რისკფაქტორები ახლავს შეძენილ თრომბოფილიას, რომელიც ავტოიმუნურ პათოლოგიას უკავშირდება, ეს არის მგლურა, ეს არის ქრონიკული ინფექციების შედეგად განვითარებული ორგანიზმის იმუნიტეტის გადასხვაფერება და ორგანიზმის ფოსფოლიპიდებისადმი, მემბრანული ანტიფოსფორ სინდრომზეა საუბარი, თანდაყოლილი თრომბოფილია, ამ უჯრედებისადმი, საკუთარ უჯრედებისადმი ალერგიული რეაქციის ჩამოყალიბება, რომელიც თრომბოზის რისკებს ზის. საკმაოდ ნატიფი თემაა, დიდი თემაა, შოსტაკოვის დღეს მასზე საუბარი, უბრალოდ დროულად არის მის დიაგნოზის დასასმელი, უნდა იმართოს პერინატოლოგის, ანუ მეანის, რომელიც ორსულობას თან ერთად ნაყოფის მდგომარეობასაც განიხილავს და ჰემატოლოგთან ერთად სასურველია იყოს ერთეულები გუნდის შემადგენლობაში. სწორი დიაგნოზი და სწორი მკურნალობა. მე უბრალოდ ვისარგებლებ შემთხვევით და ვიტყვი, რომ ყველაფერი, რაც ბატონმა მამკამ ჩამოთვალა, არის ის ინსტრუმენტები, ჩვენი ცოდნა, რომელიც პრობლემის თავიდან აცილებისთვის ჩამოვთვალეთ და არა იმიტომ, რომ თქვენ შეგაშინოთ. მე მიმართავ იმ ქალბატონს, ვინც მოგწერა და ყველა იმ ქალბატონს, ვისაც ანალოგიური პრობლემა აქვს და ახლა ჩვენი საუბარი ესმის. ეს ნათქვამი იყო არა იმიტომ, რომ თქვენ შეშინდეთ, არამედ იმიტომ, რომ დიახ, ჩვენ ამის შესახებ ვიცით. საკმაოდ მნიშვნელოვანი პათოლოგია და სწორი დიაგნოზა საჭირო, რომ არასაჭირო ჩარევები არ ჩავატაროთ. საუბარი არის დაბალმოლეკულ ჰეპარინებზე, საუბარი არის ასპირინის არასაჭირო მიღებაზე. აღმოჩნდა, რომ ასპირინი თითქოს ასე მარტივად მისაღები. საკმაოდ დიდი კოჰორტული კვლევა ჩატარდა იტალიაში და 65000 პაციენტი იქნა გამოკვლეული, შესწავლილი 3800 დღეში ზის
კუჭი და გასტროინტესტინალურ სისხლს და ნების რისკს და თავისთავად სისხლს ჩაქცევების რისკს 4.3-ჯერ. ასე რომ მარტივი პრეპარატი იყოს ასპირინი. მოდი დაუნიშნოთ ორსულს. ხელების დაბუჟება, პროთრომბის ინდექსი ეხმომატებული. სავსებით გამომართლებელია, იმიტომ რომ ძალიან საჭირო პრეეკლამსის პრევენციის საჭირო ამ პრეპარატს მეორე ცუდი მხარე შეიძლება ქონდეს, ამიტომ მუდამ მიცეთ მხოლოდ იმ პაციენტს ეს პრეპარატი ასპირინი, ვისაც ნამდვილად შედება და რისკს შეიძლება არ დავაყენოთ. სისხლის დენის და თავისთავად სისხლის მოქცევის დარღვევის შედეგად რისკების გაზრდის შედეგად ეს პაციენტი. გარემოსთან დაკავშირებით რაღაც კიდევ მინდოდა მეთქვა, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანი საკითხები ვიყვით და ჩვენი დრო ამოიწურა. შემდეგი შეხვედრისთვის ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საუბრების ციკლი გარემოზე და მითუფრო რომ ჩვენ ახლა დავიწყეთ ამ ჭრილში ნაყოფზე საუბარი პრაქტიკულად თქვენთან ერთად პირველად და შეგვიძლია გავაგრძელოთ კონკრეტული მტკიცებებით, მტკიცებულებებით, კონკრეტული ფაქტებით, იმისათვის რომ საზოგადოება დავარწმუნოთ, ეს არ არის ერთი ადამიანის გადასაწყვეტი პრობლემა, ეს არის გლობალური. იმიტომ რომ დღეს გარემოს ფაქტორების და გავლენის შედეგად როგორც ერთი ინდივიდის და პირადად ჩემი ქცევა, პირადად ორსული ქცევა, პირადად თითოეულ ჩვენთაგან ქცევა ვერ შეცვლილ ვერაფერს. სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის გადაწყვეტილებები, მისაღები, ქცევის წესებია შესაძლებელი და ისაც ჩვენ ვიცით. მეცნიერება უნდა გამოიყენოთ პრაქტიკაში, მიიყვანოთ ჩვენ თითოეულ ჩვენ საქციელში. გამოვიყენოთ ის, რისთვისაც არის ეს მეცნიერება შექმნილი. გადავიტანოთ თითოეულ დღევანდელი დღის საქციელში და ამიტომაც უკეთესი შედეგები გვექნება. გეთანხმებით. დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი, ბზანდებოდა სამიანო მიანგინეკოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი მიანგინეკოლოგი ბატონი მამუკა ნემსაძე. ჩვენ ერთმანეთს ხვალდილით შეხვდებით და გავარკვევთ რამდენად უსაფრთხოა ის დანამატები, რომელსაც ხშირად ფიზიკურ დატვირთვასთან ერთად იყენებენ, სხეულის ფორმების გასაუმჯობესებლად იყენებენ. შეგახსენებთ იმასაც, რომ ამ თემას პირველად არ ვეხები და ყოველ სატელევიზიო სეზონზე ვუბრუნდებით ამ თემას აქტუალობიდან გამომდინარე და ვეცდებით კიდევ უფრო მეტი ახალი მტკიცებულება შემოგაშალოთ. ნახვამდის დღე გრძელობას გისურვებთ. ნახვამდის.